Телекомпания Маэстро წარმოგიდგენთ. Кока Қандияшვილის დოკუმენტურ ფილმს. Საქართველო, მე-20 საუკუნე. მოსახლეობის აღწერიდან 13 წელიწადი გავიდა. ამ პერიოდში ბევრი ხალხი გაწყდა. პარტიას ცოტა არ იყოს, სათვალავი აერია, ვინ დარჩა ცოცხალი და ვინ რას აკეთებს. ახალი აღწერისათვის ზამთარი შეირჩა. საგანგებოდ მომზადებული ინსტრუქტორები მოედვნენ ქვეყანას. Არც ერთი გამორჩენა, არც ერთი შეცდომა. მოუწოდებენ პროპაგანდისტები. აღმწერებს ურიგდება ჟეტონები, ბლანკი, კალამი, აღმწერის მოწმობა, სააგიტაციო ლოზუნგები. აღწერა ხდება ყველგან, ბინებში, სამსახურებში, მატარებლებში, გემზე. აღწერილი მოქალაქე ხებულობს ცნობას, რომ ხელმეორედ არ აღწერო. აღწერა 10 დღე გრძელდება. შემდეგ საკონტროლო შემოვლა ტარდება. აღმწერებს ბოშათა ბანაკებიც არ გამორჩენია. საბჭოთა კავშირის მოსახლეობა 170 მილიონი კაცია. საქართველოში 3 მილიონ ნახევარი ადამიანი ცხოვრობს. რესპუბლიკა იყოფა 52 რაიონად. აღწერამ გამოავლინა, რომ თბილისში 80-მდე ქუჩა საერთოდ უსახელოდ ყოფილა. ხოლო 160 შეუფერებელი სახელი ქმევია. მათ სასწრაფოდ ჩამოურიგეს ცოცხალი და გარდაცვლილი ბოლშევიკების სახელები. დედაქალაქში 24 ტროლეიბუსი, 70 ტაქსი და ავტობუსი. 224 ტრამვაი დადის. ლიანდაგის საერთო სიგრძე 85 კილომეტრია. ქალაქში 1500 მაღაზია, 28 საავადმყოფო, 16 თეატრი და 12 კინოთეატრი, 16 უმაღლესი და 105 საშუალო სასწავლებელი, 58 ტექნიკუმია. თბილისი 7 რაიონად იყოფა. დიდუბეს სტალინის რაიონი ჰქვია. ავლაბარს შაუმიანის, თაწმინდა ბერიას სახელს ატარებს, ვაკესაბურთალო ორჯონიკიძის, ორთაჭალა კიროვის, მტკვრის მარჯვენა სანაპიროზე მოლოტოვის რაიონია, მარცხენა მხარეს ლენინის. განათლების სახალხო კომისარიატმა მოსწავლის ბილეთები შემოიღო. პირველ პარტიად 700 000 მოწმობა გამოუშვეს. მოსახლეობის აღრიცხვასთან ერთად საფოსტო კანტორებმა ყველა რადიო მიმღები რეგისტრაციაში გაატარეს და ყოველთვიური სააბონენტო გადასახადი დაადგინეს. არარეგისტრირებული რადიო მიმღების მფლობელნი პასუხგებაში მიეცემიან. სახალხო კომისართა საბჭო მიიღო დადგენილება ყვავილის სავალდებულო აცრის შესახებ. ამუშავდა ენგურის ქაღალდის კომბინატი. ყარჩელ ქვანახშირმა პირველად შეასრულა გეგმა და გადააჭარბა კიდეც. თბილისში ლენინის ქუჩის ნომერ 14-ში გაიხსნა გამომცემლობა, აღჭურვილი თანამედროვე პოლიგრაფიული ტექნიკით. მისი სამი სართული სტამბას და გამომცემლობას უტარია. ინჟინერმა ხატიაშვილმა წარმოადგინა სტერეოსკოპულ ფერადი კინოს შექმნის პროექტი. მთავრობამ გადაწყვიტა მისი დაფინანსება და სახსრებიც გამოყო. თბილისი მოსკოვის ხაზზე ახალი საჰაერო რეისი დაწესდა. თვეში 7 გაფრენა. 21 ადგილიანი თვითმფრინავი ერთი დაშვებით 8 საათსა და 20 წუთს უნდება მოსკოვამდე ჩასვლას. ბილეთის ფასი 288 მანეთია. თიელები ციხარულით ეგებებიან ცივილიზაციის შემოსვლას. განსაკუთრებით კომკავშირლები აქტიურობენ. თუ 8 წლის წინ სვანეთის მოსახლეობა რადიოს პროტესტით შეხვდა, დღეს ფშაველები სიხარულით ეგებებიან პირველ ხმოვან კინოს. იორჰესმა თიანეთის რაიონი გაანათა. ბარისახოში კი პირველი ავტომობილი ავიდა. გზის გაყვანამ ერთბაშად გამოაცოცხლა ხევსურეთი. აშენდა სკოლა-ინტერნატი, საავადმყოფო და დასასვენებელი სახლი. გაიყვანეს რადიო კვანძი. სოფლ საბჭოებში მედპუნქტები გაიხსნა. მთლიანად მხარეში 12 დაწყებითი სასწავლებელია.
არხოტში, შატილსა და როშკაში მაღაზიები შენდება. ტრადიციულ სასამართლოს თანდათან საბჭოთა სამართალი ცვლის. Წელს ახალგაზრდა ხევსურები პირველად გაიწვიეს წითელ არმიაში. დიდი ზეიმით გააცილეს წვევამდელნი. უმეტესობას მესაზღვრედ მიუხარია და ერთმანეთს თოფის როლაში ეჯიბრებიან. დამკვრელმა კომკავშირლებმა კულტ ლაშქრობა მოაწყვეს და სათემო ხატები დაანგრიეს. ახალგაზრდობამ ნელ-ნელა ქალაქისკენ დაიწყო ყურება. ზოგი სასწავლებლად, ზოგიც სამუშაოდ მიდის და უკან აღარ ბრუნდება. ხევსურულ პოეზიაშიც ახალი თემა გაჩნდა. გაგვიძახ ჩვენო ბელადო, დრო როცა დადგეს ცდისაო, თან ჩამოყვებით ხევსურნი, მუხლი გვაბია გლისაო. მაშასი, მოსახლეობა აღწერილია. მეხუთე კოლონა, ანუ ის, ვინ შეიძლება საბჭოთა ხელისუფლებაზე გულში აუგი გაივლოს, განადგურებულია. პარტიის მეთვრამეტე ყრილობამ სოციალიზმის გამარჯვება გამოაცხადა. მაგრამ ცოდამ თუ იცის, რა ხდება ქვეყნის გარეთ, რისთვის ემზადება სტალინი. ხუთი წლის წინ გერმანიის სათავეში მოსული ჰიტლერი ომისათვის მზად არის. მაგრამ თავარია, რა და როგორ განვითარდება. ახლა გერმანიასა და საბჭოთა კავშირს შორის მოლაპარაკება მიმდინარეობს. ჰიტლერი ძალიან ღელავს, კედლებს აწყდება. ამბობს, თუ არაფერი გამოვა, თვითონ ჩავფრინდები მოსკოვშიო. დიდი ხნის მზადების შემდეგ, 23 აგვისტოს, მოსკოვში, საგარეო საქმეთა სახალხო კომისარი მოლოტოვი თავის გერმანელ კოლეგა რიბენტროპთან ერთად ხელს აწერს თავდაუსხმელობის პაქტს. ბანკეტზე სტალინი წარმოთქვამს ჰიტლერის სადღეგრძელოს. ამ შეთანხმების შინაარსი მომავალში გახდება ცნობილი. ერთი კი თვალში საცენია. საბჭოთა პრესა ლაფში სვრის ინგლისსა და საფრანგეთს. ხოტბას ასხამს პირველ იმპერიალისტურ ომში უსამართლოდ დაჩაგრულ გერმანიას. პაქტის დადების შემდეგ მოვლენები ელვისის სტრაფით ვითარდება. 1 სექტემბერს გერმანია დასავლეთიდან თავს ესხმის პოლონეთს. 3 სექტემბერს ინგლისი და საფრანგეთი ომს უცხადებენ გერმანიას, მაგრამ აქტიურ საბრძოლო მოქმედებაში არ ებმებიან. 17 სექტემბერს საბჭოთა კავშირი იპყრობს აღმოსავლეთ პოლონეთს და იერთებს ტერიტორიას. 30 ნოემბერს კი ომს იწყებს ფინეთთან. მთელი კავშირიდან დედაქალაქისაკენ დაიწვნენ მატარებლები. ვაგონებში მუშა კოლმეურნეებთან და სახალხო მეურნეობის ობიექტებთან ერთად წააწყდებით თუშურ ცხრებს, რქებდაგრეხილ ჭედილას, ჯიშიან ღორებს. ისინი დიდ გამოფენაზე თავის მოსაწონებლად მიემგზავრებიან. საქართველოს პავილიონმა ვდმ ხაზე საუკეთესო შეფასება მიიღო. წარმოიდგინეთ სიამაყე ქართველი გლეხების. ზოგი თავის სოფელს არ იყო გაცდენილი. ახლა კი დიდი დედაქალაქის ქუჩებში დააბიჯებს და საუკეთესო სასტუმროში ცხოვრობს. თბილისის დინამომაც საკავშირო ჩემპიონატზე შვენიერი სტარტი აიღო. თბილისელებსა და ცდეკას შორის თამაშს უნდა გადაეწყვიტა ვერცხლის მედლების ბედი. ეს მატჩი ერთ-ერთი გამორჩეულია ქართული ფეხბურთის ისტორიაში. 1-4 წაგებული პირველი ტაიმის შემდეგ ქართველმა ფეხბურთელებმა სასწაული მოახდინეს და 4 უპასუხო გოლი შეუდგეს მოსკოველ არმიელებს. 5-4 გამარჯვება და საკავშირო ჩემპიონატზე მეორე ადგილი თბილისის დინამოს ხვდაწვია. ლეო ქიაჩელმა გვადი ბიგვა გამოაქვეყნა. ალექსანდრე ქუთათელმა პირისპირის მეორე ტომი. კონსტანტინე გამსახურდიამ დიდოსტატის მარჯვენა და 11 ნოველა გამოსცა კრებულად, რომელსაც თვალთაი უწოდა. წელს უნივერსიტეტში პირველად გაიხსნა სტუდენტთა სამეცნიერო კონფერენცია და 160 მოხსენება წაიკითხეს. სამეცნიერო ცხოვრების გამოცოცხლება ალბათ იმითაც არის გამოწვეული, რომ რექტორად როგორც იქნა მეცნიერი, დოცენტი
კიფშიძე დაინიშნა. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში, რომელიც ატარებს დიდი სტალინის სახელს, წელს განცხადება შემოიტანა 3500 პირმა შემოსასვლელად. ეს ციფრი იმას მოწმობს, თუ როგორი წარმტაცი პირობები არსებობს ჩვენი ბედნიერი ახალგაზრდობისათვის მოწინავე მეცნიერების დასაუფლებლად. გამოსებზე დაშვებულებითა უმეტესობამ გამოსები ჩააბარა ფრიაზე და კარგზე. აქედან 1000 ყველაზე უფრო მოზრდებული ახალგაზრდა მივიღეთ უნივერსიტეტში. ეჭვი არ არის, რომ ეს ახალგაზრდები წარჩინებით ისალიან და შეყვარად იბრძოლებენ დიდი სტალინის სახისათვის. საკავშირო მეცნიერებათა აკადემიამ საპატიო აკადემიკოსად იოსებ ბესარიონისი აირჩია და 56 ახალი აკადემიკოსი შეემატა რეპრესიებით შეთხელებულ სამეცნიერო ოლიმპს. მათ შორის სამი ქართველია: ნიკო მუცხელიშვილი, ივანე ბერიტაშვილი და ერთობ დაგვიანებული აღიარება ხვდა ივანე ჯავახიშვილსაც. ახლა 63 წლის არის. განსაკუთრებული სიყვარულისა და პატივისცემის შარავენდედით მოსილი. საკუთარი ქვეყნის ისტორიის შესწავლის სურვილმა მიიყვანა იგი პეტერბურგის უნივერსიტეტის აღმოსავლურ ენათა ფაკულტეტზე. თავიდანვე გამოამშღავნა ფენომენალური მეხსიერება და თანდაყოლილი ინტუიცია. ფლობს 12 ენას. 32 წლისამ გამოსცა ქართველი ერის ისტორია და ახალი ეტაპი დაიწყო ქართულ ისტორიოგრაფიაში. 42 წლისამ დააარსა უნივერსიტეტი. ავტორია ფუნდამენტური გამოკვლევებისა: ძველი ქართული საისტორიო მწერლობა, ქართული სამართლის ისტორია, ქართული ეკონომიკის ისტორია, ქართული მუსიკის ისტორია, ქართული ნუმიზმატიკა, ქართული პალეოგრაფია და ქართული დიპლომატია. თითქოს ცხოვრებას ეჯიბრება, ჩქარობს, გრძნობს ერთი სიცოცხლე არ იყოფა და ყველაფრის მოსწრებას ცდილობს. 1926 წელს უნივერსიტეტიდან გააძევეს. საყვარელი საქმე ერთი წამით არ მიუტოვებია, თუმცა სერიოზულად ავადმყოფობდა. სტუდენტობისას თბილისში ვანომ კრენდელები იყიდა, რომელიც თურმე სპილენძით მოკალულ ტაფაზე იყო გამომცხვარი. არადა ბავშვობიდან ალერგიული იყო სპილენძი. ძიმედ მოიწამლა, ზგივს გადაარჩინეს, საკუთარი თავის ექიმადაც იქცა. ცხოვრების მძიმე პირობებმა რეჟიმის დაცვა ძლიერ გაურთულა. ბერიას მიერ რეაბილიტირებულ ივანეს კი საქმე გაუასკეცდა. ვინც ივანე ჯავახიშვილს იცნობს, შეუძლებლად მიიჩნია მისი სულიერი სიმაღლის, მომაჯადოვებელი ძალის მიახლოებითი აღწერაც კი. გასულ წელს უნივერსიტეტის 20 წლისთავის საღამოზე ვრცელი მოხსენება წაიკითხა. ისაუბრა იმ საქმეზე, რაც მთლიანად მისი ხელით იყო გაკეთებული, მაგრამ ერთხელაც არ უხსენებია საკუთარი თავი. სამაგიეროდ თქვა: ჩემს მოღვაწეობაში მე ხელმძღვანელობდი ერთ ხალხურ ლექსით, რომელშიაც შენივრად არის გამოხატული ქართველი ხალხის ზნეობრივი მოძღვრება აუცილებლი მაუცილებლობის შესახებ, რომელსაც უნდა ადამიანი აკმაყოფილებდეს. კარგი ვარ, იმას ნუ იტყვი, თავს ნუ დაუწყე ქებასა. კარგი ჩვენც მოგვეწონება, ცუდი არც და ის დედასა. როგორ ვიკადრებ მე, რომ თქვენ წინაშე ჩემ შესახებ რამე ვთქვა იმაზე მეტი, რაც ხვებ შეუძლიათ თქვა. ეს არც საკადრისია ჩემ ხრივ და არც ამას მიკარნახეს ქართველი ხალხის ზნეობრივი მოძღვრება. ბელადი 60 წლის გახდა. ეს თარიღი მთელმა ქვეყანამ აღნიშნა. დაწესდა სტალინური პრემიები მეცნიერებასა და კულტურის, სამხედრო სფეროში და გამომგონებლებისათვის. ყველა უმაღლეს სასწავლებელში დაწესდა სტალინური სტიპენდია,
1500 მანეთი მეცნიერებათა დოქტორებისათვის და 1000 მანეთი კანდიდატებისათვის. მილიონიანი ტირაჟით გამოიცა სტალინის ბიოგრაფია. ქართულად ბელადის ცხოვრების ამსახველი 5 წიგნი გამოვიდა. იბეჭდება გიორგი ლეონიდის პოემა ბელადის ბავშვობა და ყრმობა. კონსტანტინე გამსახურდიას რომანი ბელადი. სტალინის იუბილე ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა ფრანკლინ რუზველტმა და SSA დამეგობრებულმა 50 წლის ადოლფ ჰიტლერმაც მიულოცეს. ომი, რომელშიც თითქმის მთელი მსოფლიო ჩაებმება, უკვე დაწყებულია. სტალინი ჯერ ცდილობს თავად აიცდინოს და გერმანიისა და ინგლის-საფრანგეთის ბრძოლას უცხიროს. მაგრამ ლოდი დაგორებულია. ის უფრო და უფრო სწრაფად და დიდი ძალით მოექანება. საუკუნე. ომი, რომელსაც მეორე მსოფლიო ომი დაერქვა, უკვე დაიწყო. სტალინი ჯერ კიდევ ცდილობს თავად აიცდინოს და გერმანიისა და ინგლის-საფრანგეთის ბრძოლას შორიდან უცხიროს. მაგრამ ლოდი დაგორებულია. ის უფრო და უფრო სწრაფად და დიდი ძალით მიექანება. თანდათან მეტ ქვეყანას ითრევს. მარცხლაც ბრძოლას. 2 მარტს გერმანიის ჯარი ბულგარეთში შევიდა. 18 აპრილს იუგოსლავიამ კაპიტულაცია გამოაცხადა. 9 აპრილს ომის გამოუცხადებლად შეიჭრნენ დანიასა და ნორვეგიაში. გერმანიის სატანკო ნაწილებმა გაარღვიეს საფრანგეთის თავდაცვა და 20 მაისს ლამაშამდე მიაღწიეს. 10 მაისს დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრი ხდება 62 წლის უინსტონ ჩერჩილი. ქვეყნის შიგნით დაძაბულობა ოდნავ განიმოხდა. უმაღლესიდან გამორიცხული რეპრესირებულთა შვილები სასწავლებლებში აღადგინეს. გადასახლებულთა ნაწილსაც სასჯელი შეუმცირეს. წარსულზე დარც მომავლის შიში აფერ მკრთალებს. განწყობა ასეთია. ოღონდ ომინუ იქნება და ყველაფერს ავიტანთ. ყველაფერს გაუძლებთ და გაატკეცებული ენერგიით ვიშრომებთ. ხელისუფლებაც ახალ შრომით გეგმებს ახავს. წელს ხორბლის ნათესების 40,000 ჰექტარით გაზრდა და ისახეს მიზნად. ქვეყანას თავისი პური უნდა ჰქონდეს. ეს ახალი ვალდებულება შირაქის ველზე უნდა შესრულდეს. დღეს მხოლოდ სიღნაღის რაიონში 200 ტრაქტორი მუშაობს. 56,000 ჰექტარ ფართობზე თესია ხორბალი, ქერი, ზესუმზირა და სიმინდი. არც მეცხოველეობაში მოიპოჭლებენ ქიზიყელები. 46 კოლმეურნეობას 116 საქონლის ფერმა აქვს. ხირსაში საუკუნეობით გაყამირებული მიწა გაწმინდეს და 269 ჰექტარზე ვაზი ჩაყარეს. მოწეულით საუკეთესო ღვინო ჩამოასხეს. იანვრიდან შირაქში ნავთის ამოღება დაიწყეს. ხარისხით თურმე ბაქოს ნავთსაც არ ჩამოუვარდეთ. დაბაში პირველი სანავთე რეზერვუარებიც აშენდა. ამჟამად სიღნაღის რაიონში 33 საშუალო სკოლა და 35 ბაღია. გაიხსნა სამშობიაროც და ახალი 250 ადგილიანი კინოთეატრი.
ნაჯაფარ კოლმეურნეთა გასახარად და ახალი შრომითი ენთუზიაზმის აღსადგენად პირველად კინოფილმი იაკობ სვერდლოვი გაუშვეს. თუმცა საქართველოში მშვიდობიანი დღეები დგას, რაღაც წინათ გრძნობით თუ ლოგიკური აუცილებლობით გალაქტიონს ერთი ფრაზა აქვს აკვიატებული. მშობლიურო ჩემო მიწავ, შენ საყვარელ სახელს ვფიცავ, რომ დავიცავ შენს დიდებას, წინაპართა ძულებს დავიცავ. ნელ-ნელა ქვეყანაც ახალ რეჟიმზე გადადის. სამუშაო დრო 1 საათით გაიზარდა. სამუშაო კვირა 6-დღიანი გახდა. ხელფასები ძველ ზღვარზე დარჩა. მთელი კავშირის მშრომლებმა მიტინგები გამართეს და საზეიმოდ შეჰფიცეს ამხანაგ სტალინს, რომ უფრო მეტს იმუშავებენ, მეტ ფეხსაცმელს გამოუშვებენ, მეტ სპექტაკლს დადგანენ. აღირიცხა, რომ საქართველოში ფოსტისა და ტელეგრაფის 663 დაწესებულებაა. ამიერკავკასიაში თამბაქოს ერთადერთი მწარმოებელი საქართველოა. წელს 5 მილიონ ცალ პაპიროს გამოუშვება. მალარიის სალიკვიდაციოდ 25 მილიონი მანეთი დაიხარჯა. რესპუბლიკაში უკვე 1545 სამკურნალო დაწესებულება მუშაობს. არც წინაპრები არიან დავიწყებული. იაკობ გოგებაშვილის 100 წლის თავი აღინიშნა. ამიტომ გორისა და თელავის პედაგოგიურ ინსტიტუტებს დედაენის ავტორის სახელი მიენიჭა. წერლის ნეშტი დიდუბიდან მთაწმინდის პანთეონში გადაასვენეს. უფრო გრანდიოზულად აღინიშნა აკაკის დაბადების 100 წელი. საიუბილეოდ პოეტის თხზულებათა 7-ომეულის 3 ტომი მომზადდა. ქუთაისში აკაკის 6-მეტრიანი ძეგლი დადგეს. რესტავრაცია ჩაუტარდა სახლ-მუზეუმ საჩხერეში. გამოიცა ლევან ასათიანის მონოგრაფია „ცხოვრება აკაკი წერეთლის“. შენების ტემპი არნელდება. წელს ქართველმა ბავშვებმა მრავალი საჩუქარი მიიღეს. მათ შორის გამორჩეულია ცირკის ახალი შენობა. მთელ კავშირში ერთადერთი უდიდესი საცირკო ნაგებობაა. 10-წლიანი მშენებლობის შემდეგ მივიღეთ 25 მეტრი სიმაღლისა და 45 მეტრი დიამეტრის 2000 კაციანი დარბაზი. კომპლექსში შედის სასტუმრო, ვოლიერები, ბუფეტები, კინოჯიხურები და ვეცადგურები. ყოფილ მთავრობის სახლს სერიოზული რემონტი ჩაუტარდა. 5 მილიონად გადაკეთებული სასახლე პიონერებს გადაულოცეს. მოეწყო 300-კაციანი დარბაზი და ცირე დარბაზი თოჯინების თეატრისათვის. პიონერთა ახალი სასახლის გახსნა მომავალი წლისათვის არის ნავარაუდები. მუშტაიდის ბაღში კი 18 მაისს საბავშვო რკინიგზა გაიხსნა. წლევანდელმა ვედენხამ შარშანდელზე არანაკლები ტრიუმფი ჩაიარა. საქართველოდან ექსპონატებით დატვირთული 49 ვაგონი გაიგზავნა. 117,000 ცალი ციტრუსი, 4 ტონა წაბლი, 8 ტონა ვაშლი და მსხალი, თხილი, კაკალი, ნუში, ეთერზეთები, შაქრის ჭარხალი და კიდევ ბევრი რა. სოფლის მეურნეობის წარმატება საკმარისი არ არის. რესპუბლიკას მრეწველობა სჭირდება. საკავშირო ცენტრალური კომიტეტის დადგენილებით ამიერკავკასიაში მეტალურგიული ქარხანა უნდა აშენდეს. ამისათვის თბილისის მახლობლად შეირჩა ტერიტორია. ამ ადგილს მალე რუსთავი დაერქმა. ძაფრი კრიტიკის ქარცეცხლში ხვდება ჩამორჩენა და გეგმის შეუსრულებლობა. კიროვის ჩარხმშენებელი ქარხანა ხშირად წუნდებულ პროდუქციას უშვებს. ქუთაისის თეატრს ლადო მესხიშვილის სახელი ეწოდა. გარდაიცვალა თბილისის უკანასკნელი აშუღი იათიმ გურჯი დაბღიშვილი. თავრობამ გამორჩეული პატივით დაკრძალა. წლევანდელი წელი საქართველოს არქეოლოგიისათვის მეტად ხელხვავიანი გამოდგა. ერთმა ნორიოელმა გლეხმა ბოსტნის ბარვისას მე-18 საუკუნეში მოჭრილი ფულით სავსე თიხის ქოთანი აღმოაჩინა. არქეოლოგებმა ძველი ქართლის გულს, ცხეთასა და მის სანახებს შეუტიეს. ყოველ დღეს სენსაცია მოაქვთ. ქართული კულტურა წუთობით და საათობით ძველდება. ევროპაში კი ომი მძვინვარებს.
საფრანგეთის მთავრობა პარიზ ღია ქალაქად აცხადებს და 14 ივნის გერმანია უბრძოლველად იღებს მას. 22 ივნის საფრანგეთმა კაპიტულაციას მოაწერა ხელი. მეორე დღეს ჰიტლერმა დიდი ხნის ოცნება აისრულა. დილის 6 საათზე პარიზში ჩასულმა დაათვალიერა ეიფელის კოშკი. ქუდმოხრილი დუმარეთ გაჩერდა ნაპოლეონის საფლავზე. მოინახულა ოპერის თეატრი და 9 საათზე დატოვა ევროპის დედაქალაქი. ასეთი იყო დამპყრობელი ტურისტის ექსკურსია პარიზში. საბჭოთა კავშირიც იმყარებს პოზიციას. 21 ივლისს საბჭოთა ხელისუფლება მყარდება ლიტვაში, ლატვიასა და ესტონეთში. აგვისტოს დასაწყისში სამივე რესპუბლიკა საბჭოთა კავშირში შედის. ქართულ ენაზე გამოვიდა პირველი სახელმძღვანელო ზოგად ფსიქოლოგიაში. ავტორი დიმიტრი უსნაძე. განათლება ლაიფციგში მიიღო. ბოჰემა არ იტაცებდა. მთლიანად საუნივერსიტეტო შრომაში იყო ჩაფლული. ძალიან მოსწონდათ ქალებს, მაგრამ თავს არ იდებდა. 22 წლისა მოცხოეთში დისერტაცია დაიცვა და სამშობლოში დაბრუნდა. ასწავლიდა ქუთაისის ქართულ გიმნაზიაში. შემდეგ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში მიიწვიეს. მოღვაწეობის სფეროა ფილოსოფია ფსიქოლოგია. ყველაფრის თავიდან დაწყება უწევს. არ არის სახელმძღვანელოები. მიუხედავად ამისა, ფილოსოფიის ქართული სკოლა ნელ-ნელა იქმნება. ამბობენ, უინტერესო პიროვნება ფილოსოფოსად ვერ ჩამოყალიბდებაო. ის კი ძალზე საინტერესო ადამიანია. საქმეში ჩაფლულ მეცნიერებს სრულიად არ ახგავს. იტაცებს ხელოვნება, მონაწილეობს ლიტერატურულ გმირთა გასამართლებაში. იცავს გიორგი სააკაძეს. საერთოდ დინჯი და თავშეკავებული, მეტად ემოციური მომხსენებელია. ადამიანებს შეცდომებს ადვილად პატიოდს. რთულწუთებში პროფესია ეხმარება. თავს იწყებს და გარედან უყურებს მოვლენებს. ერთხელ სვანეთში ცხენმა გაიტაცა. ამ ამბავს მეგობარი შეესწრო. იგი თვალნათლივ ხედავდა, როგორ მიექანებოდა მხედარი უფსკრულისაკენ. ცხენი უცებ თითქოს სასწაულ მოქმედმა ძალამ შეაჩერა. დიმიტრი კი ამხანაც ამ საიდუმლოს მიზეს მშვიდა დაუხსნის. ჩემი ბედაური შენი ჭაკის კვიცია. გაიგონე, როგორ დაიჭიხვინა შენმა ცხენმა, როცა ჩვენ უფსკულთან ვიყავით. სასიკვდილო საფრთხეზე არაფერი უთქვამს. განწყობის თეორია, რომელსაც უზნაძის თეორია დაერქვა, თუმცა არასპეციალისტისთვის ძნელი გასაგებია, მაგრამ მეცნიერი ახერხებს დასაბუთებულად ახსნას, რომ ობიექტური სინამდვილე უშუალოდ ახდენს გავლენას ცნობიერ ფსიქიკაზე და ასევე უშუალოდ იწვევს ქცევას. ეს წელი დიმიტრი უზნაძისათვის სხვა მხრივაც იყო სასიხარულო, რომ უნივერსიტეტში ხელოვნების ისტორიის დარგში პირველი საკანდიდატო დისერტაციის დაცვა ჩატარდა. დისერტანტი კი მისი ნათლული ვახტანგ ბერიძე იყო. თვრამეტ ნოემბერს 20 საათზე ხელოვნების მუშაკთა სახლში დანიშნულია ლექცია. ქართული ფილოლოგიისა და ძველი მხატვრული მწერლობის ისტორიის ამოცანები. ლექციის დაწყებიდან საათზე მეტი დრო გავიდა. მომხსენებელს, თუმცა დილიდანვე თავს შეუძლოდ გრძნობდა, შესვენება არ უთხოვია. და ასე, მეცნიერის ულამაზესი აღსასრულით, ლექციის კითხვისას ივანე ჯავახიშვილი მოულოდნელად გარდაიცვალა. იგი 21 ნოემბერს უნივერსიტეტის ეზოში დაკრძალეს. 25 ნოემბერს კი არმაში ახალი აკლდამა გაიხსნა და დღის სინათლე ნახა 18 საუკუნის წინ გარდაცვლილი მშვენიერი სერაფიტის ეპიტაფია. არმაზის ბილინგვად რომ იწოდება. იქ შეკრებილთ ივანე ჯავახიშვილის სახე ედგათ თვალწინ. ეს სიხარული ხომ ყველაზე მეტად მას ჰქონდა დამსახურებული. მსოფლიო კი ბორგავს. საფრანგეთის
არაოკუპირებულ ტერიტორიაზე ვიშის რესპუბლიკა შეიქმნა. გენერალი დე გოლი ხსნის კომიტეტს აყალიბებს და აცხადებს წინააღმდეგობას გამარჯვებამდე. მექსიკაში, მექსიკოს უძველეს უბან კოიოკანში, 4 მეტრი სიმაღლის გალავან შემოვლებულ სახლში მოკლეს ლევ ტროცკი. კვლელი იქვე დააკავეს. იგი აღმოჩნდა ესპანელი აზნაური რამონ დელ რიო მერკადერი. იგივე ფრენკ ჯექსონი. იგივე ჟაკ მორნარი. 27 ნოემბერს ბერლინის ღერძის პაქტი დაიდო. გერმანია, იაპონია, იტალია შორის. ეს ომის აშკარა გაძლიერება. მთავრობის თავმჯდომარე მოლოტოვი და საგარეო საქმეთა სახალხო კომისარი დეკანოზოვი ბერლინში ახალ მოლაპარაკებათა რაუნდებს მართავენ. მაგრამ ურთიერთობა აღარ ეწყობა. ფრიდრიხ ბარბაროსა, ანუ ჟღალწვერა, გერმანიის იმპერატორი და მესამე ჯვაროსნული ლაშქრობის ერთ-ერთი ხელმძღვანელი იყო. სწორედ ამ ცნობილი იმპერატორის მეტსახელი ბარბაროსა დაერქვა საბჭოთა კავშირზე თავდასხმის ოპერაციას. საფრანგეთი დაპყრობილია. ინგლისი იბომბება. 5 დეკემბერს ბარბაროსას გეგმის საბოლოო ვარიანტს ხელი მოეწერა. ელვისებური ომი საბჭოთა კავშირის წინააღმდეგ მაისში უნდა დაიწყოს.